Moga ga sam vidio, jer pa se radio sve ne lebo. Šido ga mogu matlo kmet me. Ali bude kur treba. Tana me drove sazo ga dove bis. Tana me drove adam ja ne bis. Jer te ti serioz uli se ni ga hlaut. Sijam u ne bis admi, ali to lua. Zoga da sijam u bili smo kvare u bis v neba. Umelic gaba to ne bulija, čuenši. Da, pikroptrom, jam ნებას განსაკუთრებული ყურადღება უნდა ვადევნოთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად დღეს ყველა გადასულია სიამოვნების მიღებაზე. არის ეს ღვთისთვის სათნო თუ არა, ამას არავინ კითხულობს. მთავარია დღესვე აქვე დაიკმაყოფილონ თავისი წადილი და აქედან გამომდინარე ეს პრობლემა ფაქტობრივად იმდენად დიდია, რომ ახშობს ადამიანში ზოგადად სულიერ სწრაფებს. იმიტომ რომ როცა ნება ბატონდება ადამიანში, შედეგად მისი სულიერი ცხოვრებაც პარალიზებული ხდება. ამიტომ თანამედროვე ღვთისმეტყველებიც ხშირ შემთხვევაში ნებას ამ ეპოქას ჰედონიზმის ეპოქას უწოდებენ და განსაკუთრებულად კარგად ეს მიტროპოლიტმა იეროთეოს ვლახოსმა გამოხატა თავის სტატიებში. და ჩვენ კიდე აი ამ თანამედროვე ღვთისმეტყველთა თუ წმინდა მამათა ნაზრებსა თუ ნაშრომებსთან დაფუძნებით შევეცდებით აი ამ საკითხზე გავაკეთოთ ანალიზი, საიდან მოდის ის და რა შედეგები შეიძლება მოიტანოს მან. საკითხი მეტად მნიშვნელოვანია, როგორც გითხარით, მან ფაქტობრივად მთელი საზოგადოება მოიცვა და პარალიზებას უკეთებს მთლიანად სულიერ ცხოვრებას, ამიტომ სჭირდება ამნება სერიოზული ანალიზი, რის შედეგადაც დავინახავთ ჩვენ, რომ მის გამოვლინებებს თუ რა მოაქვს, საიდან მომდინარეობს ისინი და როგორ აღწევენ ისინი ადამიანში. თავდაპირველად ის უნდა ითქვას, რომ სიამოვნების მოყვარეობა არსებობს სულიერ და ხორციელი სახის და ყოველივე ამისი აი ყველა იმ ანომალიის, რაც კი ადამიანში იბადება, სწორედ აი ამ კუთხით ვლინდება, ან სულიერით, ან ხორციელით. მათგან მომდინარეობს სწორედ სხვა ძირითადი ბნებებით, რომელიც წარმოიშვება ასევე სიამოვნების მოყვარეობის, ვერცხლის მოყვარეობის და დიდების მოყვარეობის ნებებიდან. ვინაიდან აი ამ ვერცხლის მოყვარეობა, რასაც ქვია ფულისადმი ტოლვა და დიდების მოყვარეობა დიდებისადმი სიყვარული, რა თქმა უნდა, პირდაპირ კავშირშია სიამოვნების მოყვარეობის ნებასთან. ამას აღნიშნავენ წმინდა მამები, იოანე დამასკელი პირდაპირ ამბობს ამას, რომ ფესვი ყველა ვნებისა არის სიამოვნების მოყვარეობა, დიდების მოყვარეობა და ვერცხლის მოყვარეობა. ესე იგი, სიამოვნება არის ფაქტობრივად მამოძრავებელი ძალა, რაც წარმართავს ადამიანის სულს. და სიამოვნების აი ამ რაობის მიხედვით მოძრაობს სული ბუნებრივად ან ზებუნებრივად. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სიამოვნებას აქვს ბუნებრივი ხასიათიც, როდესაც ჩვენ უცხერით ბუნებას, მაგალითად მისი ლამაზეს ეცას და უამრავი ლამაზი ადგილები არსებობს დედამიწის ზურგზე და ეს ყოველი ღვთის განგებულებაა. თუ ამ კუთხით შევხედავთ ამას და არა ტკბობის, სიამოვნების ტკბობის კუთხით, მაშინ ამიტომ შეიძლება ადამიანმა დიდი სარგებელიც მიიღოს და ადიდოს უფალეთ, რომ აი შემოქმედმა ღმერთმა როგორი სილამაზე შექმნა სამყაროში. მაგრამ მეტწილად კაცობრიობა აი ამ სიამოვნების, ბუნებრივი სიამოვნების, რაც ნორმალა და წარმოადგენს საწყისებს ყოველივე სიკეთისა, ამას ამახინჯებს და ვნებიანად უყურებს აი ამ სიამოვნებას, მაქსიმალურად სურს შეისრუტოს თავის თავში სიამოვნების ის ობიექტი თუ აზრი, რომელიც შეიძლება ადამიანს გააჩნდეს. რაც იწვევს, რა თქმა უნდა, აი ამ კმაყოფილებას. Ну, იგივე შეგვიძლია თქვა, ჩვენ ეთკობის მოყარეობის სურვილი, როდაც უშვება ადამიანს, ხო? შეიძლება ადამიანმა დაუშვათ ჭამოს ნამცხვარი, მაგრამ არის
ისეთი თქმობის მოყვარეობა ან სხვა საკვები, ხო? როცა ადამიანი ფაქტობრივად იმის გულისთვის მზად არის დაარღვიოს მარხვა ამ ნამსხვრის ჭამის თუ მწვადის ჭამისთვის, შეიძლება მან სერიოზული პრობლემები შექმნას, ოღონდ კი აჯამონ ან მიიღოს ეს აუცილებლად. ასეთი ვნებები ცხადია, მასში იწვევს დიდ პრობლემებს, იმიტომ რომ ერთი ვნება და მისი არ შეკავება იწვევს ცხადია სხვა პრობლემების განვითარებას ადამიანში. წმინდა მამები პირდაპირ წერენ, რომ ვნებები არის სულის ეს არაბუნებრივი მოძრაობა და შესაბამისად არ არსებობს ცუდი ძალები, რომლებიც შეჭრილია ჩვენ სულში და რომლებიც უნდა ამოძირგოთ. ამგვარად, ვნებები სულის ბუნებრივი ენერგიებია და ბუნების საწინააღმდეგო ენერგია ეშმაკის მოქმედებით და ჩვენი თავისუფალი არჩევანით მოქმედებს. იგივე შეიძლება ითქვას სიამოვნებაზეც, როდესაც ვამბობ ჩვენ სიამოვნებას, ესე იგი ის არის ჩვენში, დევს ჩვენში, ამაში არაფერი ცუდი ერთი შეხედვით არ არის, მაგრამ ოდნავი გადახრა აი ამ კუთხიდან იწვევს უამრავ პრობლემას. ამიტომ წმინდა მამები ამბობენ, რომ სიამოვნებას აქვს ორი მნიშვნელობა: დადებითი და უარყოფითი, როგორც გითხარით. და საგულისხმო მაგალითებიც უამრავია და აი იოანე სინელს აქვს ესეთი მონათხრობი, რომ ესე იგი სილამაზის მოყვარე ადიდებდა, ესე იგი შემოქმედ ღმერთს იმის გამო, რომ მან აი ესე ლამაზი სამყარო შექმნა. და პირიქით არის ადამიანები, რომლებიც ამ სილამაზეს იყენებენ ცხადია აუგად. სხვა ადგილას წმინდა მამები, აი მაგალითად წმინდა მაქსიმე ამბობს, რომ ასევე თეოლოგიური და სულიერი სიზუსტით გვასწავლის, რომ ბუნებას თავისთავად არ აქვს მიზეზი, ვისთვის უნდა იყოს ის ზებუნებრივი, ანუ ღვთიური სიამოვნება. ზებუნებრივი სიამოვნება არ არის უბრალოდ ბუნებრივი ენერგია სულისა, არამედ არის ღმერთის მადლის მიხედვით მიღებული ცხვენი, რომლითაც ადამიანი უკავშირდება უფალს. და ამიტომ გვასწავლიან, რომ წმინდა მამები, რომ ყურადღება მივაქციოთ სულში წარმოშობილ აი ამ სიამოვნებას. საიდან მოდის ის? ღვთისაგან თუ ეშმაკისაგან? რადგან ეშმაკით მოქმედებს აი მასუნებელი ძალებით და ფაქტობრივად პირველი ადამის დაცემის შედეგი სწორედ ის იყო, ხო? დატყვევებული იყო იგი აი მაზრით, რომ უნდა ეჭამა ნაყოფი, რომელიც არ შეიძლებოდა ჭამა. თუმცა, რა თქმა უნდა, ამან გამოიწვია ამ სიამოვნების სურვილთან ერთად გამოიწვია ის, რომ შეცნობის სურვილი ჰქონდა მას. ანუ ესე იგი მას გაუჩნდა ისეთი სურვილი, რაც ღვთისაგან უკვე არ იყო საწადელი. თუმცა ახლა სხვა ნაყოფი ეჭამა, სიამოვნება ამ კუთხით, რასაც ჰქვია ბუნებრივი ედემში ყოფნის, ადამიანის ედემში ყოფნის, ცხადია მას ჰქონდა და ეს ყველანაირად გამოიხატებოდა მის ცხოვრებაში, მაგრამ არ იკმარა მან. აი ამაზეა საუბარი, რომ არსებობს სიამოვნება ბუნებრივი და ზებუნებრივიც, როდესაც ადამიანს ედემში ჰქონდა ეს შესაძლებლობები, მაგრამ როგორც კი დაეცა, მასში ცხადია ეს სიამოვნება, ღვთისმიერი სიამოვნება ნელ-ნელა დაკარგა თავისი არსიდან მნიშვნელობა. ასევე ჩვენ ვიცით, რომ ეკლესია მაგალითად აკურთხებს ქორწინებას, ხო? რაც არ არის დასაძრახი, ანუ მამაკაცსა და დედაკაცს შორის ცოლ-ქმრული ცხოვრება. მაგრამ როგორც კი ეს ქორწინების ზღვარს გადადის, ცხადია უკვე ხდება პრობლემა ადამიანისათვის და ეს ამას ქვია სიძვა ან მრუშობა ერთი ან მეორეს დარღვევით, თუ როგორ მოიქცევა მამაკაცი თუ დედაკაცი ცოლიან თუ უცოლო კაცთან თუ ქალთან. ანუ ერთია სიამოვნება, რომელიც ჩვენშია და გამოიყოფა მისი მრავალი სახეობები, და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ სიამოვნებას სხვადასხვაგვარი კატეგორია ახასიათებს. არის მაგალითად აზრების სიამოვნება. ანუ
ადამიანი როდესაც მსჯელობს, მას სიამოვნებს, ხო? და საქმეების აღსრულების სიამოვნება. ანუ შეიძლება ადამიანი მუშაობდეს ფიზიკურადაც და რაღაცა შინაგანი სულიერის კმაყოფილება, სიამოვნება განიცადოს, თუმცა რა იღლება ცხადია ამისაგან. მაგრამ აი ამ სიამოვნება, აი ამ რეალიზება საკუთარი თავის იმდენად დიდია, რომ ის მას როგორც წესი ავიწყდება ეს დაღლილობა და ადამიანი ცხადია ამითი შინაგანად კმაყოფილდება. წმინდა თვალსაზრისით, ხო, როდესაც ჩვენ თეოლოგიურ საკითხებს ვსჯელობთ, მაგალითად, მაშინ ესეც ანიჭებს ადამიანს ჭეშმარიტ სიმშვიდეს, წმინდა მამაპირდაპირ ამბობენ და უბიწოებას. ანუ აზროვნებითი შესწავლა რწმენის ჭეშმარიტების არის ჩვენში არსებული აი ამ სიამოვნების გამოვლინება. ჩვენ შეგვიძლია, ესე იგი, ვიყოთ ჭეშმარიტებაში და ვიყოთ მოღვაწეობაში, კონდეს შრომა და ამავე დროს ამით ვიყოთ შინაგანად კმაყოფილი. ამაზეა საუბარი ძმანთან, ანუ და არა ნებისმიერ სიამოვნებაზე, რომელიც პირიქით ყოველთვის მას მოაქვს ტკივილი. თუ ამ შემთხვევაში შრომას მოაქვს სიამოვნება, ეს იქნება თეოლოგიური აზროვნებითი კუთხით თუ ფიზიკური კუთხით, ცოდვისმიერი სიამოვნების შედეგად თუ ეს გნებოთ იყოს აზრობრივი თუ ფიზიკური, შემდეგ აი ამ წამიერ გატაცებას მოყვება აუცილებლად ტკივილი. ამიტომ წმინდა მამებთან შესწავლაში ვხედავ ჩვენ, რომ წმინდა მამები პირდაპირ გვეუბნებიან, რომ ლოცვა მჭიდრო კავშირში უნდა იყოს ეკლესიის ასკეტურ ცხოვრებასთან. რატო ამბობენ ამას, რომ არ უნდა მოხდეს ჩვენში აი ამ ბალანსის დარღვევა? ანუ ჩვენი სულიერი მდგომარეობა, სულიერი ლოცვითი მდგომარეობა უნდა შეესაბამებოდეს მის ფიზიკურ ღვაწლს. ანუ მარხვა შესაბამისი უნდა იყოს თავისი სულიერი მოღვაწეობისა. თუ რაღაცნაირი გადახრა ხდება ამაში, აქაც უკვე წმინდა მამები ამბობენ, რომ საფრთხეები ელის ადამიანს. ანუ შეიძლება მაგალითად მარხვას, ზომიერი მარხვის დროს ადამიანი იყოს ძალიან მსუბუქა, ძალიან კარგად გრძნობდეს თავს და შინაგანი სიამოვნება ახასიათებს ამას. მაგრამ არის მარხვის გადაჭარბებული მომენტები, როცა ადამიანი ზედმეტს იღებს თავზე, არა მორჩილებით, მოძღვრის ლოცვა კურთხევით, არამედ თვითნებურად იღებს თავზე ძალიან ბევრს, შესაბამისად ამას მოაქვს უკვე პრობლემები. სულიერი პრობლემიდან გადავდივართ ფიზიკურ პრობლემებზე, რასაც ქვია ჯერ სულიერი ხიბლიდან გადავდივართ უკვე ფიზიკურად დაზიანდეს. შეიძლება ადამიანი დაიზიანოს კუჭნაწლავი და ნებისმიერი სხვა ორგანო ჯანმრთელობის კუთხით. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ისიც, რომ სიამოვნება არ უკავშირდება მარტო გარყვნილებას და ეგრეთ წოდებულ ხორციელ ნებებს. ცხადია, პირველ რიგში ყოველთვის ჩვენ მაგაზე ვამახვილებთ ყურადღებას, რომ ხორციელ ნებებთან არისო დაკავშირებული, მაგრამ არა მარტო, არამედ პირდაპირ მწვალებლობასთან არის დაკავშირებული, სიძულვილთან, უმადურობასთან, გულღარცნიალობასთან, ათეიზმთანაც კი. და ზოგიერთი კმაყოფილებას გრძნობს აი ამ უღმრთოებით. ზოგი აი თავისი თანამოძმის მაგალითად სიძულვილით კმაყოფილია და შეუძლია აი ვერ ისვენებს, სანამ რაღაცა ცუც არ გაუკეთებს, ან შურითან რაღაც განკითხვით, ან სხვა სახით. და სიამოვნება მრავალ, ესე იგი, თავიანი მხეცივით არისო, ამიტომ ძნელია და ადვილად მისი, ესე იგი, გარჩევა. ზოგიერთი დიდი და მსხვილი დაცემის დროს ადვილია, რა თქმა უნდა, აი ამ სიამოვნების გამორჩევა, მაგრამ საკმაოდ რთულია გავარჩიოთ ის, როცა ის დაკავშირებულია სიძულვილთან, უმადურობასთან, წალებლობებთან. ამ დროს უკვე ძალიან ფაქიზად ხდება ამ ყველაფრის, ესე ვთქვათ, წფიერად შეპარვა ადამიანის სულში და ეს ადამიანი ცხადია თავის აი ამ ვნებებს, ამ მანკიერებებს ნიღბავს იმისათვის, რომ საბოლოოდ ის შედეგი მიიღოს, რაც მას აი ესეც შინაგანად წყურია. ანუ ფაქტობრივად სიძულვილი მოყვასისა და ღვთისა, და აი ეს არის ის მთავარი ვნება,
რომელიც სწორედ რომ სიამოვნების მოყარეობიდან მომდინარეობს. ანუ მას ეს სადისტური ჩვევებიც უყალიბდება. რატომ ამბობენ ადამიანები, რომ აი სადისტებს სიამოვნებს, ხო ვიცი ჩვენ ადამიანის ტანჯვა? რატო? იმიტომ რომ მასში ხედავს ის აი ამ ნების დაკმაყოფილების საშუალებას. და სიამოვნება არა მხოლოდ მრავალთავიანი მხეცია, არამედ ძალიან თავისებური და ახასიათებს ის თავისებური მოქმედებებით, რომლებიც ვლინდება მასში, როცა ის აი ამ შეგრძნებადია და ამავდროულად დამალულია. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ დანო და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აი ამ როდესაც ახორცული ნებები ვითარდება ადამიანში, არ ხდება ეს მყისიერად, მაგრამ დანო. ეს სიამოვნების სენი ნელა შემოიჭრება ჯერ გონებაში, ადამიანი კმაყოფილია იმ ურთიერთობით, ჯერ ზეპირი ურთიერთობით, ანუ სიამოვნებს მას ღიმილი სხვა ადამიანთან, როცა მისთვის მას უკვე ყავს ოჯახი და უნდა იცავდეს ამას, უკვე გადადის აი ამ ვნებით სფეროში და აქედან იღებს უკვე კმაყოფილებას და როცა ამას არაჩერებს თავის დროზე ამ ნებიან თიერტობას შეხედვებით იწყება ყველაფერი, შემდეგ თკბილი საუბრებით, შემდეგ ამას მოყვება უკვე ფიზიკური შეხება და ნება, ხატია ეს ყველაფერი ფარულად ხდება ადამიანში და ეს ფარული მდგომარეობა მას სიამოვნებს. ეს არის მთელი პრობლემა, მას აღარ უნდა დაიღალა თავისი ერთი და იგივე ცოლქმრული ცხოვრებით, ოჯახის პრობლემებით და ამ დროს სურს რომ ვითომ გათავისუფლდეს და კიდე უფრო ბედნიერი გახადოს თავისი ცხოვრება, კიდე უფრო ლაღი და მშვენიერი და სინამდვილეში სწორედ ამას მოაქვს ის ტრაგედიები, რასაც ქვია ოჯახების ნგრევა, რასაც ქვია შინაგანი ადამიანის ცოდვით მკდომა და ადამიანი როცა სრულიერად კვდება, შემდეგ ხდება მისი ფიზიკური მოკვდინებაც და ასე რომ ეს პირდაპირ კავშირშია ერთმანეთთან. ანუ ჩვენ ზემოთ ნათქვამიდან უკვე წარმოვაჩინოთ, რომ სიამოვნების წარმომავლობასაც და მის განვითარებასაც უდიდესი ყურადღება უნდა მივაქციოთ და უნდა აღინიშნოს, რომ სიამოვნების განვითარებაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენი თავისუფალი ნება. აქ არის ყველა პრობლემის გასაღები. როცა ჩვენ თავისუფალი ნებით ვიღებთ მას, როგორც წმინდა მამათა გადმოცემა გვასწავლის, ანუ სულის ძალები იცვლება და ვითარდება სულიერ და ხორციელი არაბუნებრივი სიამოვნება, ეს ნორმალურია ძმანდოდან, როცა ადამიანი აი ამ ბუნებრივ სილამაზესთან არის ჰარმონიულ კავშირში. მაგრამ ეშმაკი აი ამ სიამოვნების მთესველია, რომელიც სწორედ რომ ღვთის ცნების საპირისპიროა და წმინდა მაქსიმე აღსარებელი სწორედ ამას ამბობს, რომ ვნების საშუალებით ეშმაკი თესავს სიამოვნებას და არანებითი ვნებებით სიმწარისაკენ მიხავს. ანუ სიმწარე ეს გარდაუვალია, როდესაც ადამიანი საკუთარ ნებას, თავისუფალ ნებას არა ღვთისთვის სათნოდ, არამედ ეშმაკის კარნახით წარმართავს. ნებითი ვნებები არის ის, რასაც თავისუფალი, ესე იგი ნებით ჩავდივართ ჩვენ სიამოვნების გამო. და ნების საწინააღმდეგო ვნება კი არის სიმწარე და ტკივილი, რაც შედეგად მოაქვს აი ამ სიამოვნებას. ამგვარად, ესე იგი ეშმაკია სიამოვნების ყველა აი ასეთი მანკიერი სიამოვნების მთესველი, იგია მწარე შედეგის მომტანი, ვინაიდან არ არის დაფუძნებული ჭეშმარიტებაზე და ღვთის სიყვარულზე. გარდა ამისა, წმინდა მამები პირდაპირ გვასწავლიან, რომ ყველა ხორციელ სიამოვნებას მოაქვს ასევე ერთი შეხედვით დასვენება, დასვენებას კი წარმოშობს ურწმუნოებასო. ანუ ადამიანი, რომელიც განლაღებულია, ანუ მუდმივად ცდილობს, რომ მისი ცხოვრება იყოს ძალიან ლაღი, ძალიან კომფორტული, ძალიან ფუფუნებით სავსე, ხომ ცხადია ეს ყველაფერი იწვევს განლაღებას ადამიანში, განლაღება კი იწვევს ღვთის დავიწყებას. იმიტომ რომ თუ ადამიანს ეს ყველა სიამოვნება უკვე მიღებული აქვს, რაც მან ითხოვა ამ ქვეყნად, ხომ, და ეს ყველაფერი დაიკმაყოფილა, ცხადია მას აღარ ჭირდება ღმერთი.
და სწორედ ამიტომ აი ამ ნებას მიყავს ურწმუნოებამდე და ათეიზმამდე ადამიანი და ის ვეღარც ხვდება რომ რა შეჭirdება ღმერთი განსაცდელი არის ის წამალი რომელიც ამ დროს მოქმედებს თუ ისიც ვერ მან თუ ვერ შეაგონა ცხადია ასეთი ადამიანის მდგომარეობა სულიერადაც და ფიზიკურადაც მეტად მძიმე იქნება ესე იგი სიამოვნების მოყვარეობის ვნებას აშკარად მოყვება ძმანდა დანო ცუდი შედეგები. მაგალითად წმინდა მამები ამბობენ რომ ვნებიანი სიამოვნების მოყვარეობა და სხვა მრავალი ესეთი ვნებები აცუნებს სულს სიამოვნები და არიან მიზეზნის სიავისაო. ყველა ვნება აქედან იღებს სათავეს, როგორც გითხარით, სიამოვნების მოყვარეობა წინამორბედია ყველა სხვა ცოდვისა. ანუ ადამიანს როცა უნდა რაღაცა ვნების დაკმაყოფილება ხომ ის უკვე ყველაფერზე მიდის და აქედან გამომდინარე მისი სულიერი ცხოვრება მეტად საფრთხის შემცველი ხდება სიამოვნების დაკმაყოფილებიდან მომდინარეობს უამრავი წუხილი ტკივილი მწუხარება თუნდაც ავიღოთ ნარკოტიკებით სიამოვნება ხომ ერთი შეხედვით როცა ადამიანი ფიქრობს რომ მისი ცხოვრება ძალიან ლაღი და ძალიან მშვენიერი და სასიამოვნო ხდება რა საშინელი შედეგები მოაქვს მას ჯერ თავად იმ ადამიანისთვის ვინც ამას აკეთებს მერე თავისი ოჯახის წევრების ირგვლივ ჯოჯოხეთს თესავს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და თანამედროვე სამყარო სულ უფრო და უფრო ჩვენ და გასაკვირად თანაუგზნობს ასეთ ადამიანებს. რატომ? იმიტომ რომ ყველა მიდრეკილია აქეთკენ. ყველა სურს ეს საკუთარი თავისუფალი ნება არასწორად, არამართებულად გამოიყენოს ღვთისცათნოდ, არამედ ეშმაკის კარნახით და ეშმაკის შთაგონებით ჩავარდეს იმ სიამოვნების მოყვარეობის ნებაში, რომელიც შემდეგ აუცილებლად მოიტანს ტკივილს. და სიამოვნების გულისთმა ესე იგი თავდება სასორზე, ანუ დევს სასორზე პირდაპირ სხვა ყველაფერს მის სანაცვლოდ. ანუ ადამიანი სასორზე დევს თავის ოჯახს, თავის ჩანთელობას ჯერ თავიდანვე სულიერსა თუ ფიზიკურს, მერე იქ როგორც წესი აქ ჩვენ საუბარი გვაქვს არა მარტო ნარკომანიაზე, ეს იქნება ლოთობა, მრუშობა, თამაში, აზარტული გარყვნილი ცხოვრების წესი სხვადასხვა სახით შეიძლება იყოს, რომელიც პირდაპირ აი ამ თავისი სიამოვნების გამო სასწორზე დებს უდიდეს ფასეულობას, რასაც ქვია ღვთის წმენა, რასაც ქვია ოჯახის სიწმინდე, პატიოსანი ცხოვრება. ეს ამას მთლიანად უგულებელ ყოფს და ცხადია ადამიანი, რომელიც უგულებელ ყოფს აი ამ ფასეულობებს, რასაც ქვია ჭეშმარიტი ფასეულობები ადამიანში, ღვთისმენა და ზნეობა, ხო? და ამის გარეშე არ არსებობს არაფერი ჯანსაღი. ცხადია, ეს ყველაფერი არ მოიტანს კარგ შედეგებს. სიამოვნების მოყვარეობის დაკმაყოფილება და ვერ დაკმაყოფილება აღძავს მისხანების ნებას. აი მაგალითად, ვიცი ჩვენ რომ, როდესაც ადამიანი მაგალითად ვერცხლის მოყვარეა, ხო? და თან სურს რაღაცა ნების დაკმაყოფილება. და ამას ხელს უშლის ვიღაცან რაღაცა ესეთი ადამიანი საშინელ მრისხანებაში ვარდება და მას ეს ახირება აქვს სერიოზული რომ გინდა თუ არა დაიკმაყოფილოს თავისი სურვილი ეკუთნის მას ეს თუ არ ეკუთნის არც კითხულობს ამას იმიტომ რომ ეს ჟინი იმდენად დიდია და ეს მეორე ესე იგი ნებას იწვევს ადამიანში და ფაქტობრივად გამოდის რომ აი ამ ნებიან მდგომარეობას ადამიანი ეჩვევა სულ უფრო და უფრო ღრმად შეცურავს აი ამ ნებად სამყაროში და იქიდან გამოსვლა ფაქტობრივად ხდება შემდეგ უკვე შეუძლებელი. ან დიდი ტკივილი, დიდი დისკომფორტით ადამიანმა შემდეგ უნდა ბევრი იღვაწოს, ან თუ არ იღვაწა, მაშინ განსაცდელები მოეწევა აუცილებლად, აქ საუბარია ცხადია ჯანმრთელობის დარღვევაზე, როცა ადამიანი მუდმივად აი ამ სიამოვნების ნებაში, ჭამასმაში, მრუშობაში, ნარკოტიკებში თუ რმეში იმყოფება, ეს ყველაფერი მის
ფიზიკურ ცხოვრებაზეც აისახება, მის ყოფით ცხოვრებაზეც აისახება და იწვევს უამრავ პრობლემებს. და აი ამ განხორციელებულ ან განუხორციელებულ სიამოვნებას სწორედ გონება მიყავს აი ამ უზრუნველობისკენ. ანუ უზრუნველობა არის ის გოგრილობა სარწმუნოების მიმართ, გოგრილება ოჯახის მიმართ, რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ. ანუ ადამიანი ხდება რაღაც უმოქმედო მდგომარეობაში და სულ უნდა რომ ყოველთვის ჰქონდეს მას ეს სიამოვნება თან. და სახარებისეულის სწავლება კიდე აბსოლუტურად საპირისპიროს გვასწავლის ჩვენ და გვეუბნება რომ იწრო გზით ჯერ არ შესვლა სასუფეველსაო ხომ და უამრავ ადგილზეა საუბარი იმაზე რომ ადამიანმა უნდა იღვაწოს რათა მოიპოვოს ის კანდელი ანთებული ამისთვის სულ საჭიროა მოღვაწეობა სული წმინდის მადლის მოპოვება თუ ადამიანი უდრწმინელად და უზრუნველად ცხოვრობს ცხადია მისი ცხოვრება იქნება აღსავსე პრობლემებით და ამის შემდეგ სიამოვნების მოყვარეობა ფაქტობრივად აკარგვინებს ადამიანს შვიდ მდგომარეობას, იმიტომ რომ ის მუდამ შფოთშია, მას მუდამ უნდა რომ ეს კომფორტი ჰქონდეს და ამ დროს ცხადია ჩვენ ცხოვრება ამის შესაძლებლობას არ იძლევა თუ ადამიანი ხ მილიონერი და მილიარდერი არა, იმასაც კი ემართება შემდეგ საშინელებები, მაგრამ მანამდე აი ამ ყოფილ ცხოვრებაში მყოფ ადამიანს, რომელსაც შემოსავალი არც თუ ისე დიდი აქვს, მას გაცილებით უფრო ადრე ეწყება ეს პრობლემები, რომელსაც ის შეეჩვია აი ამ ავხორცულ ნებით ცხოვრებას და ფიქრობს, რომ სულ ასე იქნება, ცხადია ყოველთვის ეს ასე არ იქნება და მის შიმშვიდესაც იქნება დასასრული. და სწორედ ამიტომ ამბობენ, რომ ესეთი ადამიანები, აი ამ სასაც ქვია სიამოვნის მოყვარე ადამიანის სული გაურბის სიმშვიდეს. მისი დამშვიდება შეუძლებელი ხდება, იმიტომ რომ ის მისი სული სულ სხვა რაღაცისთვის არის ყოველთვის სულ სხვა რაღაცაზე ამახვილებს ყურადღებას. და სიამოვნების მოყვარე ადამიანის ყველაზე საშინელი მდგომარეობა ვლინდება, რა თქმა უნდა, სიცოცხლის ბოლოს. ამ ქვეყნიური ცხოვრება ეს სიამოვნებითი და დახსენებითი სულის და სხეულის საზრდო როცა იყო, ადამიანი როცა უახლოვდება აი ამ სიცოცხლის დასასრულს ხედავს, რომ ფაქტობრივად ყველაფერი ამას კარგავს. იმიტომ რომ მატერიალურადაც მატერიალური სიმდიდრე რჩება სხვას, ჯანმრთელობა დაიკარგა და უახლოვდებით სიკვდილს, ეს გარდაუვალი ამბებია. გარდა ამისა, ადამიანს რეალურად ეკარგება სიამოვნების სურვილი, იმიტომ რომ ციბერეში ის სხვაგვარად შეუძლებელია და არც ხორციელდება ხო როგორც წესი და ამის გამო ის ძლიერად იტანჯება და საბოლოოდ ესეთი ადამიანი მთლიანად გამოფიტული, გამომშრალი ყოველგვარი სათნოებებით, საგან შემდეგ ცხადია ასრულებს ფატალურად თავის ცხოვრებას. ანუ მისი დასასრული იქნება არაღმერთში, არამედ ეშმაკში, რომელსაც ის სხვა მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში მიუტოდა. ასე რომ დღეს აი ამ სიამოვნების მოყვარეობის ნებით ახსილი ადამიანებს შევაგონოთ უნდა, რომ ეს არ არის ცხოვრების წესი, რომელსაც მოაქვს ჯანმრთელობა სულიერი პირველ ყოვლისა და შემდეგ უკვე ფიზიკურიც. პავლე მოციქული ტიმოთეს მიერ ეპისტოლეში ესე წერს ასეთ რამეს, რომ ხოლო ესე უწოდეთ რამე თუ უკანასკნელთა დღეთა მოიწინენ ჟამნიო ბოროტნიო და კაცი იყოსო თავის მოყვარეო, ვერცხლის მოყვარეო, ლაღი, თავმოთნი, ამპარტავანი, მგმობარი, მამა-დედისა ურჩიო, უმადლო, უღირსი, უყვარული, უწირავი, მასმენელი, უთმინო, უზავი, დაუმშვიდებელი, კეთილის მოძულე, შინაგამცემელი და გულისხმის მოყვარე უფროს ვიდრე ღმერთის მოყვარე. და ეს ყველაფერი არის თითქოს და აი თანამედროვე ადამიანის მდგომარეობა. სიამოვნის მოყვარებას არ შეუძლია იცხოვროს სულიერი ცხოვრებით, არც იგრძნოს ის ღვთიური სიყვარულის სიტკბოება, რომელზეც ვისაუბრეთ ჩვენ. მიდრეკილია ყოველთვის საკუთარი თავის სიყვარულისკენ. არა აქვს რაღაცა სუფთა ზრახვები,
ჩოდვისე აღიარების სურვილი არასოდეს არ ახასიათებს მას აი ამ ძირეულ პრობლემებთან ჭიდილი ბრძოლა რომ აიმენაერად გათავისუფლდეს აი ამ პრობლემებისაგან და ამიტომაც ვერ ხედავს იმ სარგებელს და სულიერ სარგებელს, იმიტომ რომ მისთვის მატერიალურ სარგებელს ავხორცულს უფრო მისი გაგებით უფრო მეტი შედეგი მოაქვს და სიამოვნებას მოყვება პირდაპირ არის ჯოჯოხეთური განცდა და ცხოვრებაში ის მიმართულია მომავალი ჯოჯოხეთის აუტანელი სიმწარის და ურვისაკენ. ამიტომ უფალმა დაგვიცვა ჩვენ გაგვათავისუფლოს აი ამ ბოროტი მავნებელი ვნებისაგან, რასაც აი ამ სიამოვნების მოყვარეობის ვნება ეწოდება. ეს ჩვენშიც ძალიან გაბატონებულია და ადამიანმა უნდა იცოდეს ყოველთვის, რომ ვინც დაიცავს თავს აი ამ მავნე სიამოვნებებისაგან, მას პირდაპირ აკურთხებს უფალი ყველა სათნო საქმისაგან. როცა თავშეკავებულია ადამიანი და ზნეობრივად ცხოვრობს, მცირესაზე და საწმნო იყავ მაღალთაზე და დაგადგინო შენო. როცა ადამიანი არ იპარავს და ეს ვნება, როცა ადამიანს ფული უნდა და მას არ აქვს, შემდეგ სხვადასხვა სახის არის ეს ქურდობა. ის იპარავს, ანუ იპარავს ფულს, იპარავს იდეას, იპარავს ნებისმიერი სახით შეიძლება იყოს ეს. რატომ? იმიტომ რომ სხვანაირად მას არ შეუძლია ცხოვრება. თავის სიამოვნება სხვანაირად ჭეშმარიტის სწორი გზით ვერ ახერხებს, ან არ ახერხებს, ცხადია. და აქედან გამომდინარე, როცა ადამიანი ირჩევს სხვა გზას, როგორც ეს აირჩია ადამა თავის დროზე და შეჭამა ის ნაყოფი, რომელიც არაჯერ იყო მისთვის ჭამა, ცხადია ამან უდიდესი ტკივილი და პრობლემა მოიწია. ასევეა ჩვენ ცხოვრებაშიც, როცა არ არის რაღაცა საჩვენო, როცა ის არის სხვისი, ან და როცა ის ჩემი სულისა და ხორცისათვის არის მავნე და ჩვენ მას ვიღებთ, ამით ჩვენ უდიდეს ზიანს ვაყენებთ ჩვენ სულიერ თუ ფიზიკურ ცხოვრებას და დანო. მეთვა გვაკურთხოს, გაგვაძლიეროს და დაგვიცვას აი ამ უდიდესი მანკიერებისაგან, რასაც